მოგესალმებით. Პირველ რიგში გილოცავ შობა ახალწელს. Gaharia გუნდი პარტია საქართველოსთვის გამოდის ინიციატივით საქართველოს კონსტიტუციაში განხორციელდეს ცვლილება პრეზიდენტის არჩევის წესთან დაკავშირებით. Კერძოდ, დაბრუნდეს მანამდე არსებული წესი და საქართველოს მომავალი პრეზიდენტი საარჩევნო კოლეგიის ნაცვლად კვლავ პირდაპირ წესით საქართველოს მოქალაქეებმა აირჩიონ. Ეს უზრუნველყოფს პრეზიდენტის საჭირო ლეგიტიმაციასა და დამოუკიდებლობას. Ხელისუფლებაში ბალანსის პრობლემაზე ისაუბრა ბიძინა ივანიშვილმაც, რომელმაც აღიარა ოცნების ხელისუფლების შეუზღუდავი და უკონტროლო ძალაუფლების პრობლემა. Მაგრამ პრობლემის კონსტიტუციურად მოგვარების ნაცვლად საკუთარი თავი შემოგთავაზა ხელისუფლების მაკონტროლებლის როლში. Სხვათაშორის უკვე მესამედ. Მიუხედავად ამდენი იმედგაცრუებისა, რომც დავიჯეროთ, რომ ბიძინა ივანიშვილს თავისივე ოცნების ძალაუფლების დაბალანსება უნდა, დემოკრატიულ სისტემაში შეუძლებელია ერთი ადამიანი წარმოადგენდეს სახელმწიფო სტაბილურობის გარანტს. Შესაბამისად, ლოგიკურად მის ინტერესშიც უნდა შედიოდეს მაღალი ლეგიტიმაციის კონსტიტუციური ინსტიტუტების შენარჩუნება. Ამიტომ მოუწოდებთ ოცნების საპატიო თავმჯდომარესა და საპარლამენტო უმრავლესობას ამ საგაზაფხულო სესიიდანვე დაიწყოთ მუშაობა კონსტიტუციურ ცვლილებაზე სახელმწიფოს მეთაურის, პრეზიდენტის, საქართველოს მოქალაქეების მიერ პირდაპირ გზით არჩევის წესის დაბრუნებასთან დაკავშირებით. Ეს საკითხი ჩვენ სხვათაშორის პარტიის საარჩევნო პროგრამის ნაწილშიც ჰქონდა, მაგრამ საახალწლო სიურპრიზების შედეგად ჩვენ დასასიკეთოდ მოხდა ამ პროცესების დაჩქარება. Სხვათაშორის ეს გამოცდილება არ არის ისე ვთქვათ უცხო, ბევრი ევროპული სახელმწიფოს მოუწია მათი გადაწყვეტილებით დაებრუნებინათ პირდაპირ არჩევის წესი პრეზიდენტის. Ახლა გესმის. Მადლობა ყურადღებისთვის. Colegii, ce pot face? Gaxo, თქვენ ხომ რომ საყოველთაო არჩევნები პირდაპირ არჩევის წესით იყო პრეზიდენტი ყოველთვის ამ ქვეყანაში ესე ვთქვათ არჩეული, მათ შორის ბოლო პრეზიდენტიც და დიახ ჩვენ ინიციატივა გულისხმობს რომ ეხლანდელი სრულებით გათვალისწინებული კოლეგიის მიერ არჩევის ნაცვლად ძველი წესი მოხდეს ისევ კონსტიტუციაში ძველი წესის ასახვა. Ხო, აწყობს ეს არაწყობს ფაქტია, რომ ეს მნიშვნელოვანია დამოუკიდებელი სახელმწიფო ინსტიტუტების და სწორედ აღმასრულებელი და არა მხოლოდ აღმასრულებელი ამ ხელისუფლების შტოებში ბალანსის უზრუნველსაყოფად და რადგან დეკლარირებული ამოცანა ეს არის, ამიტომაც ვთქვით, რომ ივანიშვილის ინტერესებში წეს უნდა შედიოდეს ეს. Კიდევ ერთხელ ვაუბრებ, ეს ჩვენთვის ახალი საკითხი არ არის, ეს ჩვენ ისე რაც ქონდა მოაზრებული, უბრალოდ რადგანაც გამოითქვა ასე ვთქვათ ძალთა ბალანსის, ანუ დაბალანსების პრობლემა, ჩვენ დავაყენეთ ეს საკითხი და თუ მართლა არსებობს ამის სურვილი, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური საშუალება ამის. სახელმწიფო შტოებს შორის ბალანსს გულისხმობს. Ара, бас. Бас роли აქვს ესეთი, ეგეთი რაღაცეებიც უნდა ჯეროდეს. აა, ეგეთი ოცნებების თუ ფანტაზიების, რაღაც. მისი როლია ესეთი. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ეს არის რეალობა, უბრალოდ არაფერი არ აქვს ამას რეალობასთან ახლოს. თქვენ იცით, რომ ისტორიულ მინიმუმზეა, როგორც ოცნების, ასევე ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ ხარდაჭერა და ამას ერთი და ორი კვლევა არ ადასტურებს, ხო? ფაქტობრივად ეს დინამიკაში ყველა კვლევით დასტურდება. ამიტომ ეს რა თქმა უნდა აბსურდული, ასე ვთქვათ, აღქმა. Ну, ეხა თუ მათ განზრახული აქვთ, რომ საზოგადოებაში ეს განწყობა შექმნა იმ მოტივით, რომ შემდეგ ყველა გაყალბების მექანიზმით, მათ შორის არჩევნებზე ზემოქმედების, მოასწორო მოსახლეობა და არჩევნებზე ზემოქმედების მექანიზმებით გააყალგონ არჩევნები და ამით აი ამ წინასწარი აღქმის შექმნით ამას თითქოს ლეგიტიმაცია მოუძებნონ, ეს კარტი გათამაშებულია არაერთხელ და ყველამ კარგად იცის, მათ შორის ჩვენმა პარტნიორებმა, ჩვენმა საზოგადოებამაც, ეს მათ არ გამოვარდა ცხადი. ჩვენი პარტიის შანსები და ჩვენი პარტიის მიზანი ამოცანა თქვენ იცით, ჩვენ აი ამ მიზნის
ვთქვით, უზრუნველყოფ ფაზე ვართ, მთლიანად მომართული და ჩვენი მთლიანი საარჩევნო კამპანიის მთავარი ამოცანა ერთ-ერთი იქნება სწორედ ის, რომ ყველა პროდასალ ძალასთან, ჯარსა ძალასთან ერთად, რა თქმა უნდა, ეს გულისხმობს კოორდინირებულად მუშაობას, მოხდეს ისე, რომ ოცნებამ და ნაცემმა ერთად ვერ გადალახოთ 80%. მაგრამ ვერ გადაჭიდეთ სამუშაო ჯგუფებს, ხო? აი მე ძალიან კარგად მახსოვს ოცნების რიტორიკა სხვათა შორის ოპოზიციის რადიკალური ნაწილის პოზიციაზე 12 რეკომენდაციის ნაწილში, სადაც ისინი პირდაპირ ამუნათებდნენ მათ შორის, ვთქვათ, ოპოზიციის წარმომადგენლებს ჯგუფებში მუშაობასთან დაკავშირებით. ზუსტად იგივენაირად, რასაც მაშინ რადიკალური ნაწილი ოპოზიციის პასუხობდა ოცნებას, ზუსტად იგივეს იმეორებს ახლა უფრო რადიკალური ხელისუფლება ამ შემთხვევაში. აი, იდენტური ნარატივია. სინამდვილეში მათ ავიწყდებათ ერთი რამ, რომ ხელისუფლების და სახელმწიფო პარტიის პასუხისმგებლობა, ინკლუზიურობის მექანიზმების შექმნა და პირდაპირ წერიან 9 რეკომენდაციაში. ჩვენი პოზიცია იცით, ხა, ძალიან უნდა ოცნებას, რომ აგვიღოს და მიგვაწევოს ოპოზიციის რადიკალურ ნაწილს, ამაზე არიან ორიენტირებული და მათი მთავარი ამოცანა ეს არის, მაგრამ ფაქტები ხო ამ ქვეყანაში ესე ვერ შეიცვლება. ხო, ფაქტია ის, რომ ჩვენ მაშინაც, შემდგომაც და დღესაც თანმიმდევრულად მონაწილეობდით 12 რეკომენდაციის ნაწილში სამუშაო ჯგუფებში, ვითხოვდით შექმნა სამუშაო ფორმატებისას ეხლა 9 დათვის ნაწილში და მეც აღგებ, მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება ახლა ორიენტირებულია, რომ კიდე ერთხელ პარლამენტიდან ეს პროცესი სხვაგან სადღაც გადაიტანოს, სადაც არ უნდა გადაიტანოს, ჩვენ ყველგან ვიქნებით წარმოდგენილი და მათივე მოედანზე. იმიტომ რომ ჩვენ გაგზავნილი გვაქვს 12 რეკომენდაციის ნაწილში, 9 რეკომენდაციის ნაწილში, პაპუაში, მაგიდაზე უდევს კონკრეტული ნაბიჯები, რა აქვს გასაკეთებელი. იცია მათ ეს, მათ შორის ჩვენს მიერ გაგზავნილი სამოქმედო გეგმის ნაწილშიც და დღეს, აგერ დღესაც ჩვენ პრემიერ-მინისტრს მიმართავთ წერილობით, რომ სამუშაო ფორმატები სადაც არ შეიქმნას, ყველგან ჩვენ მიმართავთ მონაწილეობასთან დაკავშირებით. ესე იგი, სამუშაო ჯგუფებში 12 რეკომენდაციის რომელიც გააკეთა პაპუაშვილმა, იქ ყავისმის გარდა არაფერს არ აკეთებდა ოცნება. სინამდვილე უთქვამს, ყავა ახლა შეიძლება ცოტა გადატანით მიშო. ა მე მეგონა პაპუაშვილმა თქვა. ხო, ნახეთ კიდე ერთხელ. მე არ ვიცი პაპუაშვილი რას ამბობს. პაპუაშვილის და სხვა ოპოზიციის ნაცვლად მე ნაბლოზობას ჩვენ იცით, ჩვენ ხელისუფლებასაც და ოპოზიციასაც მოუწოდებთ ყოველთვის მონაწილეობასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ამ პროცესს ერთობლივად ჩატარებულს და გახორციელებულს ცალკე თავისი ფასი აქვს. მიუხედავად თვითონ პროცესის შედეგის, ახლა არავის მის ილუზია არ აქვს, რომ ოცნება თვითონ გადადგას ნაბიჯებს და შინაარსობრივად შეასრულებს რეკომენდაციებს, მაგრამ პაპუაშვილს კიდე ერთხელ ზუსტად იგივეს იმეორებს. ხო, ხალხო, რასაც იმეორებდა რადიკალური ოპოზიცია, მაშინ ეხა თვითონ ამბობენ ამას, უბრალოდ შეიძლება ყავას არ იყენებენ, მაგრამ შინაარსობრივად იგივეს ამბობენ. უარს აცხადებენ თვითონვე პროცესის შექმნაზე, იმიტომ რომ მათ არ სურთ ამ რეკომენდაციების შინაარსობრივად შესრულება. უნდათ დროში ამის გაჭიანურება, რაღაცნაირად არჩევნებამდე ამ ყველაფრის გადაგორება და ეს კიდევ ერთი დამატებით დაკარგული წელი იქნება ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის. ესე იგი, არა ვარ დღესასწაულების კალენდარულ განსაზღვრის ექსპერტიზაში ძლიერი ცოდნები არა მაქვს და მე ვფიქრობ, რომ რელიგიური დღესასწაულების განსაზღვრის კომპეტენცია, ეს არის ეკლესიის კომპეტენცია და ამაში ალბათ არ უნდა შეცვლა, არ ვიცი უბრალოდ რა გითხრათ ახლა.
Nu, ecla Victor Orbanis damokidebulebi, თქვენ უბრალოდ Victor Orbanis მიმართ ევროპის და ევროსაბჭოს წევრების დამოკიდებულებები იცით. Მოდი თქვი არ მინდა მოვლენებს წინ გავუსვრო, მე მეეჭვება სამართლებრივად ევროსაბჭოს პრეზიდენტის პროცედურული მხარე არ ვიცი, ეხლა და ამიტომ თავშევიკა, მე არ გონია რომ ეგრე პარტიოთი იყოს, იქ მონაცვლეობით ხდება, რიგითობით ხდება. Da, შესაბამისად, შეიძლება მოუწიოს ორბას ამ რიგითობის გამო და არაიმიტომ რომ შარლ მიშელი სადღაც სხვაგან მიდის. Ამიტომ რიგითობით თუ მოუწევს, ნუ მოუწევს ახლა. Ვარს ვერავინ ვერ აირიდებს, იმიტომ რომ ეს არის განსაზღვრული პროცედურა. შესაბამისად, არ მგონი ახლა დროებით რაღაც პერიოდით ორბანის ევროსაბჭოს პრეზიდენტობამ და იმ სამართლებრივმა ჩარჩომ, რომელიც იცავს მის კომპეტენციებს და ვალდებულებებსაც და უფლებამოსილებებს, რაიმე რადიკალური ცვლილების შესაძლებლობა მისცეს მას.